საღამო მშვიდობის მოგესალმებით ყველას. დღეს პარასკევია, ეთერშია რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად და ძალიან საინტერესო ვაიბერ ჩართვა გვაქვს აი ახლა ჩვენს ტალღაზე, ჩემი გადაცემის ფარგლებში. როგორც ვინც ახლა გვიყურებს, ალბათ მიხვდებოდით, ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ ირაკლი ფირცხალავა, რუსეთში მოღვაწე ქართული წარმოშობის მომღერალი, რომელიც უკვე ბოლო პერიოდია, ბოლო წლებია, მე მგონი შეიძლება ასე ითქვას, იმყოფება საქართველოში. ირაკლი, მოგესალმები, პირდაპირ ეთერში ვართ, საღამო მშვიდობის, გესმის ჩემი ხმა კარგად? გამარჯობა. როგორ ხარ, როგორ განწყობაზე ხარ და სად იმყოფები? ანუ მე როგორც ვიცი, მიდიხარ ბათუმში, მაგრამ უკვე ჩახვედი ალბათ, ხო? თუ გზაში ვართ? კი, ორი წელია, ორ წელზე მეტია როგორც ხარ საქართველოში. ჩამოვედ ესპანეთიდან პანდემიას გავეკეცით. და ხო, საქართველოში ხარ? საქართველოში ხარ, ეხლა ბათუმში ხარ, როგორც ხდები და კარგი ამინდია, ხო, ბათუმში? რაღაც ესე ჩანს, არ ვიცი, თუ არ ვწდები. შემიყვარდა ბათუმი, ეგრე რომ არც დავბუნდით უკან პანდემიის მერე. დავჭით აქ. ანუ ფაქტიურად მთელი პანდემია ესპანეთში დაბრუნდა. აჰა, ესე იგი ესპანეთში აღარ გვინდა, გვინდა ბათუმში ყოფნა, საქართველოში. მონატრებულ საქართველოში და ბათუმში. ეცით რა, სოფლეში ძალიან ბევრი ლამაზი ადგილებია და მე მიყვარს გადაადგილება, მაგრამ დარჩენა მინდა კი საქართველოში და იმედია ყველაფერი არკად იქნება ხვისწყალობით და დაურჩებით აქ ბავშვებსაც აქ უფრო მოსწონთ ვიდრე ევროპაში. ძალიან კარგი. მე ძალიან მიხარია ის, რომ დღეს ჩემი გადაცემის სტუმარი ხარ, მაგრამ უფრო მეტად ბედნიერი ვიქნები თუ კი რაღაცნაირად შემდგომში უკვე უახლოეს მომავალში პირადად გვესტუმრები არ დაიდარდოს სტუდიაში. მე ვიცი შენ სკენარი სიახლეები, დღეს ახლა ჩვენი გადაცემის ფარგლებში ჩვენ დავაპრემიერებ ძალიან კარგ სიმღერას. სიმღერა თბილისო, რომელიც ჩვენს დედა ქალაქს ეძღვნება, რომელიც შეუძლებელია რომ ადამიანს არ უყვარდეს. თან თქვენც იმდენად მონატრებული საუბრობთ ახლა საქართველოზე და აი ამ ორ წელზე, რომელიც აქ გაატარეთ და არც გაქვთ სურვილი რომ სხვაგან წახვიდეთ. აი ამ სიმღერის ისტორიაზე რომ ვისაუბროთ და უახლოეს პერიოდში მე დარწმუნებული ვარ, ბევრი სიახლეც არის თქვენი მხრიდან დაგეგმილი და ის რომ შემდგომში უკვე სტუდიაში გვესტუმროთ და არ იყოს ჩვენი გადაცემა ესეთი რაღაცა, მაინც არის პატარა ხარვეზები იქიდან გამომდინარე, რომ ვაიბერ ჩართვა. მე გავიგე რომ პატიჟებ სტუდიაში, დიდი სიახლე მოვალ. ბოდიში გიქცით, მაგრამ ყველაფერი ვერ გავიგე, რას თქვით. გავიგე პრემიერა რო არის დღეს, კი. ეს არის ახალი სიმღერა, ეს არის გაგძელება. ესე ვთქვათ, პირველი სიმღერა არაა, ხო? საქართველოს და თბილისზე რომელიცაა დაწერილი ჩემი და ამის წინ იყო რამოდენიმე წლის წინ მასტერთან ერთად ჩვენ გადავაკეთეთ სიმღერა გამარჯობა ჩვენს ქალაქო, სადაც ეწერა კლიპში რომ to be continue. ხო და ეს გაგრძელება და იქნება აუცილებლად ვიდეო კლიპი. და ამის წინ ერთი წლის წინ დავწერე სიმღერა ბათუმზე, ესა გაგრძელება ჩემ ქვეყანაზე სიმღერების დაწერა და რა უნდა თქვა, რა არის საინტერესო, ეს არის კოლაბორაცია საზოგადოებრივ მუსიკოსებთან ერთად. რამოდენიმე ქვეყნიდან მონაწილეობდა სხვადასხვა მუსიკოსი, მუსიკოსები კანადა, ესპანეთი, ამერიკა, უკრაინა, რუსეთი და ქართველებიც, რა თქმა უნდა. დაბალანსებულია კანადაში სიმღერა. ხო და ეს არის ჩემი პროექტი Funky Foundation, რომელიც დაიწყე საქართველოში, იმიტომ რომ ბავშვობიდან მახსოვს, რომ აქ ჯაზი, ფანკი, სოული ძალიან მოსწონდა ხალხს და მე გავიზარდე ამ მუსიკაზე და იმიტომ მომწონს ეხლა ეგეთ პერიოდი, ეგეთ მუსიკის გაკეთება.
ეხლა თქვენ ახსენეთ პროექტი. კი, კი, მე უკვე მოვასწარი და მოვისმინე, სანამ ეთერში გაჟღერდება, მოვისმინე და ძალიან მომეწონა და ამ ახალ სიმღერას წარმატებებს უსურვებ. თქვენ ახსენეთ პროექტი. და ეს პროექტი რამდენ სიმღერას მოიცავს? ანუ უახლოეს პერიოდში კიდევ იქნება, ესე იგი, ახალი სიმღერები, ხომ ასია? აუცილებლად და იქნება კოლაბორაცია კიდე მომღერლებთან სხვადასხვა ქვეყნებიდან და ალბომს წერ ახლა ბათუმში, აქ გავაშენე სტუდია და მუშაობ ამაზე. კარგი, და ამ ახალ სიმღერას რაც შეეხება კლიპის გადაღებას ხომ არ გეგმავთ თბილისოზე, რომელსაც ახლა დავაპრემიერებთ? ხომ არ იგეგმება? ვერ გაიგეთ ჩემი ნათქვამი. დიახ, კი, რა თქმა უნდა, იქნება ვიდეო, ესა იქნება გაგრძელება იმ კლიპის. აი, გამარჯობა ჩემო თბილისკალათო, რომელიც იყო დამღერი მასტერთან ერთად, ჩვენ რეპერთან. ესაა გაგრძელება. და აუცილებლად ამ ზაფხულს ვაპირებთ გადაღება ამ კლიპის და ბათუმში მზეაც უნდა გადავიდეთ. ო, ძალიან კარგი იქნება, იმიტომ რომ ბათუმში მზია უკვე დიდი ხანია ჩვენს ტალღაზე ექსკლუზივის სახით ჟღერს და ძალიან ბევრმა ადამიანმა შეიყვარა გაჟღერებისთანავე. ძალიან დიდი პოპულარულობა დაიმსახურა ამ სიმღერამ და ძალიან საინტერესო იქნება ამ სიმღერაზე ვიდეო რგოლის გადაღება. დიდი მადლობა და იქთან გამომდინარე რომ ფიქრობ კოვიდს უკვე ნელ-ნელა ვემშვიდობებით, ალბათ ზაფხულში რაღაც გარკვეული კონცერტები და ღონისძიებებიც იქნება, ხომ, სადაც მიიღებთ მონაწილეობას? წინასწარ ხომ არ ვიცით, რაიმე ხომ არ არის დაგეგმილი, სადაც თქვენ იქნებით? დაგეგმილი არ არის არაფერი, მაგრამ იმედია ზაფხულს ბათუმში იქნება აქტიურობა და ტრადიციულად როგორც ყოველთვის ყოველ წელს ჩავატარებ კონცერტს. ძალიან კარგი, მე მინდა წარმატებები გისურვოთ. დიდი მადლობა საინტერესო ჩართვისთვის და რაც თავარია გადაცემის დასაწყისშივე შევთანხმდით იმაზე რომ სხვა უკვე საინტერესო სიახლეები და ახალი სიმღერებით უკვე არ დაიდარდო სტუდიაში გელოდებით ჩემს გადაცემაში რადიო დუეტ. დიდი მადლობა მოწვევისთვის, აუცილებლად მოვაწყოთან სიმღერა. დიდი მადლობა, წარმატებები, ნახვამდის. ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო ირაკლი ფირცხალავა. მადლობა მას ვაიბერ ჩართვისთვის.